პირდაპირ ეთერს პარლამენტის წევს პოლიტიკური ჯგუფი ევროოპტიმისტების წარმოადგენელ დეპუტატ ხატია დეკანოიძეს უთმობთ. გამარჯობა ქალბატონო ხატია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სალამშვიდობის, მადლობა თქვენ. ქალბატონო ხატია, ბოლო რამდენიმე დღეა პოლიტიკური პარტიების მხრიდან საუბარი დაიწყო დიდ ოპოზიციურ გაერთიანებაზე იმისთვის, რომ შეიცვალოს მართველი პარტია. თქვენ დღეს განაცხადეთ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში გასაღები ამისთვის ნამდვილად არ არის და მიიჩნევთ, რომ ეს გასაღები ოპოზიციისთვის იქნება იმ 60% ამომრჩევლის ხმების წამოღებაში, გადაუწყვეტელი ამომრჩევლის ხმების წამოღებაში. მაინტერესებს, რა იწვევს, რომ საქართველოში არსებობს ასეთი რაოდენობა გადაუწყვეტელი ამომრჩევლისა და როგორ ფიქრობთ, როგორ შეუძლია ამ ამომრჩევლამდე სათქმელის მიტანა კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას? სრულად მართალი ბრძანდებით, ეს ამ ადამიანების რაოდენობა არის ძალიან დიდი და ყველა კვლევა ამას აჩვენებს და განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანების დარწმუნება, გადმორწმუნება იმისთვის, რომ ისინი პირველ რიგში მივიდნენ არჩევნებზე და არჩევნებზე აუცილებლად უნდა მივიდნენ ახალგაზრდები, იმიტომ რომ როგორც წესი ახალგაზრდები პასიურები არიან ხოლმე საარჩევნო დღეს თავიანთი ხმის დაფიქსირების კონტექსტში და ამასაც რაღაც ბუნებრივი ობიექტური მიზეზებიც აქვს კონკრეტულად, იმიტომ რომ პრაქტიკულად არც ერთი პარტია არ არის მათთვის და მათ პოლიტიკურ შეხედულებებთან ან მათ შეხედულებებთან ახლოს და ზოგადად მაშინ, როდესაც საგარეო პოლიტიკური კურსი და რუსეთის ინტერესების გაძლიერება საქართველოში ესეთი მკვეთრად არის უკვე გამოხატული, რა თქმა უნდა ჩვენ ოპოზიციას, ყველა იმ ადამიანს, ვინც კრიტიკულად არის განწყობილი ხელისუფლების მიმართ და ნამდვილად ყველა იმ ადამიანს, ვისაც ევროინტეგრაცია ამ ქვეყნის მიაჩნია თავისი ფუნქციონირების მთავარ ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად და მე ვფიქრობ ესეთები ვართ ბევრი, არამხოლოდ რა ვიცი პოლიტიკოსები, არამედ მედიაშიც, არასამთავრობო ორგანიზაციებშიც, აი ამ ადამიანების მხრიდან რაღაცა კონკრეტულად წითელი ხაზია უკვე გავლებული, რომ როგორია ქართული ოცნება, რა საგარეო პოლიტიკური კურსი აქვს და ჩვენ როგორ უყურებთ, როგორი უნდა იყოს ქვეყნის განვითარების კურსი, ხო? ეს პირველ რიგში ევროინტეგრაციას და ნატოში ინტეგრაციას გულისხმობს. ამიტომ ხა მე ვფიქრობ, რომ ყველანაირი ესეთი კინკლაობა ოპოზიციას შორის, მიუხედავთ იმისა, რომ ხა ყველას კარგად მოიხსენება სხვადასხვაგვარია ოპოზიცია, სხვადასხვა შეხედულებები გვაქვს, განსხვავდებით, რაღაც კონკრეტულად სხვადასხვა წარმოდგენები გვაქვს, მაგრამ ესეთი კინკლაობაც და ესეთი დამოკიდებულებაც ერთმანეთისადმი მე პირადად ვფიქრობ, რომ აი ეს აგდებს ფრუსტრაციაში და ნიჰილიზმში ადამიანებს, იმის მაგივრად, რომ მართლა რაღაც შევთავაზოთ შინაარსობრივად, დავარწმუნოთ ეს ადამიანები, რომ რატომ არის მნიშვნელოვანი ქართული ოცნების ჩამოცილება, რომ პირველ რიგში ეს არის საგარეო პოლიტიკური ვექტორის ცვლილება და საგარეო პოლიტიკური კურსის ძალიან აი ხელშესახები უკვე ძალიან სერიოზული საფრთხე, აი ამის მაგივრად ხედავს მართლაც არჩევნებამდე წელიწადნახევარი დარჩა, ხო, თუ არ ვცდები წელიწადნახევარი და ამის მაგივრად ჩვენ რაღაც გვიწევს ერთმანეთის პასუხის გაცემა. მე ჩემი მოსაზრება თქვი, ანუ რაღაც გაერთიანებებზე თუ დაუშვათ ნაციონალურ მოძრაობაზე და ასე შემდეგ, ჩემი მოსაზრება იყო იგივე, რაც აი ნაციონალურ მოძრაობაში შესაძაც გახლეთ, იმიტომ რომ მაშინაც დაიწყო რამოდენიმე თვის წინ იყო სწორედ აი რაღაცა სხვადასხვა პარტიების შემოერთება ნაციონალურ მოძრაობასთან. მე ესე მჯერა, რომ და იგივეს ვამბობდი და ეხლაც იგივეს ვიმეორებ, რომ რაც არ უნდა ბევრი პარტია მიუერთდეს ნაციონალურ მოძრაობას, ეს ხმების ჯამს ძალიან ცოტა რაოდენობით გაზრდის და სას ესე კი დააკლებს იმ პარტიებს, ვინც შეუერთდნენ, ხო? ესე წარმომიდგენია. ამიტომ მე ვამბობდი და ვამბობ ეხლაც, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა იყოს მობილიზაციის, თავისი ამომრჩევლის მობილიზაციის, ესე თქვა, კოორდინაციის ძალიან სერიოზულ ავანგარდში თავისი ამომრჩევლის, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალა, ეს არის ფაქტი, ამ ფაქტს ვერსად ვერ გავექცევით, რა თქმა უნდა, და უნდა მოაბილიზოს თავისი ამომრჩეველი სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით და ეს ამომრჩეველი ძირითადად ხმას აძლევს მიხეილ სააკაშვილს. ეხლა ესეც ხო ვიცით ძალიან კარგად.
და სხვა პოლიტიკურმა პარტიებმა, თუმცა მცირეა მათი რაოდენობა, ეხლა მცირე არის ვერ ვიტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძირითად პოლიტიკურ ასპარეზზე ვინც არიან, ამ პარტიებმა უნდა შეძლონ ან მესამე ცენტრის შექმნა, ან კიდე დამატებითი მიზიდულობის ცენტრების შექმნა, ან ისე უნდა გამსხულდნენ, რომ ბარიერი გადაიგლახოს, იმიტომ რომ დღეს ქართულმა ოცნებამ დააწესა ეს 5%-იანი ბარიერი და ძალიან სამწუხაროა, რომ არც ერთი პარტიის, როგორ გითხრათ, დღის წესრიგში ბარიერის დაწევა აი ამ წლების განმავლობაში არ მოხდა. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა როგორც გითხარით, ხა მე მაშინ პარტიას წარმოვადგენდი, რომელსაც ამბობთ ბარიერის პრობლემა არ ქონდა. ამიტომ საბოლოო ჯამში აი არ ვიცი ხა ეს ერთი ცენტრი შეიკრება, ორი ცენტრი შეიკრება თუ როგორ იქნება, მაგრამ ფორმულა წარმატების, რა ვიცი, როგორც გინდა არ ქვით, გასაღები არ აქვს ამას მნიშვნელობა. ეს არის სწორედ იმ ადამიანების მობილიზაციაში და დარწმუნებაში, რომ საქართველოს თუ ქართული ოცნება არ ჩამოცილდება ხელისუფლებას, ე ზუსტად ემუქრება მყისიერი საფრთხე. მეორე, როგორ შეიძლება რომ დაარწმუნოს ამობჩეველი ამაში, იგივე იმ ახალმა მიზიდულობის ცენტრებმა, რომლებიც უნდა შეიქმნას, ან შეიქმნება, რა უნდა გახდეს მთავარი მიზიდულობა ამობჩევლისთვის გარდა საგარეო ვექტორისა? იცით რა, საგარეო ვექტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ საგარეო ვექტორზე როდესაც საუბრობთ ჩვენ, ეს არის რუსული გავლენების გაძლიერება, ის რაც ნახეთ ბოლო პერიოდში და მე სიმართლე გითხრათ, ნამდვილად ძალიან ბევრ ადამიანთან მაქვს შეხება, ახალგაზრდებთან ძალიან ბევრთან და მე არ მეგულება ადამიანი, მოქალაქე, საქართველოს მოქალაქე, რომელიც არ გულის ტკივილს არ გამოთქვამს იმაზე, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსის ძალიან სერიოზულ ცვლილებას ვადევნებს ჩვენ თვალს. ეს არის შინაარსობრივი, ასე ვთქვათ, კონტექსტი. მათ შორის შინაარსობრივი კონტექსტი არის აი კვლევები, როდესაც ამოიღებთ კვლევებს, აი წერია, ეს არის ეკონომიკური მდგომარეობა. მიუხედავთ იმისა, რომ ხელისუფლება ამბობს, რომ ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობეს და რაღაც 10%-იანი ზრდა არის და ასე შემდეგ, და ჩვენ ყველას გვესმის, რაზე არის დაფუძნებული ეს ეკონომიკური მაჩვენებლების გაუმჯობესება, ეს არის პირველ რიგში რუსული კაპიტალის შემოდინებაზე საქართველოში. აი ადამიანებისთვის ხო არაფერი კონკრეტულად არ შეცვლილა. ეხლა თქვენც მგზავრობთ ქუჩაში, დადიხართ, ჩვენც ვართ, რა ვიცი, ტრანსპორტში, საზოგადოებრივში, ისედაც, და ყველა ძალიან კარგად გვესმის, რომ აი ფასების მატება, ძალიან ძიმე სოციალურ მდგომარეობამ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს მდგომარეობა არის გამოწვევა. ამიტომ აი ამ კონტექსტში და ასევე ზოგადად სახელმწიფო, როგორ სახელმწიფოში გვინდა ჩვენ ცხოვრება, ანუ ძალიან ბევრ ადამიანს ასევე აქვს, როგორ გითხრათ, მათ შიში, ხო, ანუ რაღაცა შიშის ფაქტორიც არსებობდა და არსებობს, რომ იქნება თუ არა, როგორი იქნება პროკურატურა, იქნება თუ არა ისეთივე პოლიტიკური მართლმსაჯულება, როგორიც ახლა არის, ვინ რას ფიქრობს. ესენი ხო ეს რაღაც ფაქტორები ობიექტური მიზეზების გამო, იმიტომ რომ ძალიან ძიმე გამოწვევების წინაშე ვიდექით, იდგა ოპოზიცია ყოველთვის, რაღაც იღვეცას იჭერდნენ, ვიღაცას უშვებდნენ, მე რაღაც შეთანხმება იყო ევროკავშირთან, შეთანხმება ჩაიშალა, მე ბოიკოტამდე, ანუ ბევრი ძიმე გამოწვევა ქონდა ოპოზიციას და ეხლაც ახლა ოპოზიციური მთავარი ფიგურები სასჯელახსრულების დაწესებულებებში არიან, ხო? ეხლა ეს ხო რაღაც ხო არ არაფერი ხო არ შეცვლილა განსაკუთრებულად, გარდა იმისა, რომ რუსეთის გავლენები ძლიერდება. მე მაგალითად ვთვლი, რომ თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, ყველა პროდასალუბ ძალასთან შეიძლება. ახლა ვერ გეტყვით, როგორც გითხრათ, ჩემი წარმოდგენით უნდა იყოს რაღაცა 3-2 ცენტრი, ყოველ შემთხვევაში მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ბუნებრივად, როდესაც 5%-იანი ბარიერია, ბუნებრივად პოლიტიკური ლანდშაფტი იმისთვის, რომ კოალიციური მთავრობა, პროდასალური კოალიციური მთავრობა მოვიდეს ამ ქვეყნის სათავეში, ეს პოლიტიკური ლანდშაფტი ბუნებრივად გადალაგდება, ხო? მე არც იმას არ გამოვრიცხავ, რომ მაგალითად თუ დაინახა ქართულმა ოცნებამ, რომ აი რაღაცა მძლავრი ცენტრი იქნება, ანი ცენტრები იქნება მიზიდულობა, პოლიტიკური ცენტრები, მაშინ შესაძლებელია ბარიერიც კი ჩამოწვიოს, იმიტომ რომ მათ ხელშია უზურპირებული ძალაუფლება და რას იზავენ, ეს მხოლოდ და მხოლოდ მათი სარგებლიანობის კუთხით უნდა დავინახოთ. აი როგორ შეინარჩუნებს ივანიშვილი ძალაუფლებას. მე მაინტერესებს, არსებულ პოლიტიკურ სპექტრში თქვენ სათხედავთ რესურსს, რომ ესეთი მიზიდულობის ცენტრები შეიქმნას და თქვენ დატოვეთ ნაციონალური მოძრაობა, ახლა ხართ დამოუკიდებელი დეპუტატი. აი იგივე საარჩევნო წელიწადში თქვენ თავს სათხედავთ, ქალბატონ ხატია? ხო, ამაზეც გესაუბრებით. უბრალოდ მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ყველა მე გაცილებით უფრო მაინტერესებს თანამშრომლობა.
რა თქმა უნდა საგარეო პოლიტიკური ვექტორი, მაგრამ თანამშრომლობა და კონკრეტული ადამიანების და პოლიტიკური პარტიების ხედვა, როგორ უნდა დავამარცხოთ ქართული ოცნების პროპაგანდა. აი ამასთან დაკავშირებით მე ვითანამშრომლებ ყველასთან და ყველას ხედავს მოვისმენ, იმიტომ რომ ქართული ოცნებას აქვს პროპაგანდა, ტექსტბუქი, ანუ წიგნი პირდაპირ კოპირებული ისეთი ხელისუფლებების, რომლებიც აი ამ რაღაცა კრემლისტურ, კრემლის გზავნილებს აძლიერებენ, აი მეორე ფრონტი, რაღაცა თითქოს ვიღაცას უმტკიცებენ, რომ ვიღაცას ომი უნდა, მათ მშვიდობა უნდა, ხა ეს აი ძალიან ისეთი აბსურდული ერთი შეხედვით, მაგრამ როდესაც შემოშამობრუნდებით და დაინახავთ, ეს მუშაობს, ხო, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული პროპაგანდისტული ველია გაშლილი. ამიტომ მე პირადად აი ყველა ადამიანს დაველაპარაკებოდი და მოვისმენდი, როგორ შეიძლება აი ამ პროპაგანდისტული გზავნილების გადატეხვა, დამარცხება, დეзинფორმაციის დამარცხება და როგორ შეიძლება ამას ერთიანი ფრონტი სტრატეგიული კომუნიკაციით დაუპირისპიროს ოპოზიციას და ყველა იმ ადამიანმა, ვინც არის ოპოზიციურ ველზე. აი მე პირადად ეს ინტერესი მაქვს ძალიან და რა თქმა უნდა ყველასთან ნებისმიერ ადამიანს მე შემიძლია დაველაპარაკო, გავესაუბრო და არც ახლა არის რაღაცა პრობლემა კონკრეტულ ადამიანებთან საუბარი. ეხლა ჩემ თავს ავხედავ, იცით რა, რაღაც პოლიტიკურ კონტურებზე ჯერ ალბათ ცოტა ადრეა საუბარი, მაგრამ გამოჩნდება, რა თქმა უნდა, მე ვარ აქტიურ პოლიტიკაში, ვაპირებ, რომ დავრჩი აქტიურ პოლიტიკაში, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყანას კონდეს ევროპული მომავალი ნამდვილად და მე ძალიან, ასე ვთქვათ, აქტიურად ვიყავი ჩართული სწორედ ამ პროცესებში, არა მხოლოდ ჩემს ქვეყანაში, არამედ უკრაინაშიც და მოლდოვაშიც და ძალიან მინდა ისევ რომ საქართველოს დაუბრუნდეს იმ სტატუს, რომელიც ქონდა, მათ შორის ფლაგმანის სტატუსი ქონდა, აი სწორედ ამ ასოცირებულ ტრიოში, აი ამ ქვეყნებში და ეს არის ჩემი სურვილი. როგორი იქნება პოლიტიკური კონიუნქტურა რა ველზე, ვისთან კონკრეტულად, რა თანამშრომლობითი სქემები იქნება, მე ვფიქრობ, რომ ესეც გამოჩდება, ახლა მე არ შემიძლია ახლა წინასწარ ესე გითხრათ და ესეც რაღაცა საზოგადოების მხრიდან უნდა იყოს უკუგება, ხო? იმიტომ რომ მე ადამიანებს როდესაც ვესაუბრებით, იმათაც ბევრს აქვს ესეთი წუხელი, რომ აი როგორი იქნება, როგორ დავამარცხოთ პროპაგანდას, როგორი იქნება პოლიტიკური ლენდსკეიპი იმისთვის, რომ შემდეგ რაღაც განაწილდეს, ადამიანების სახლში არ დარჩნენ არჩევნებზე, ფრუსტრაცია, როგორ გადავტეხოთ ნიჰილიზმი, როგორ გადავტეხოთ. ამიტომ ყველა გზავნილი, რომელსაც ავრცელებენ ოპოზიციური პარტიის ლიდერები, უნდა იყოს ზუსტად გზათვლილი იმაზე, რომ ესეთი გზავნილები იყოს არა უფრო დამყოფი, არამედ უფრო შემკრები. მე ვგულისხმობ არა რაღაც ტექნიკურ გაერთიანებას, არამედ უფრო რაღაცა კონკრეტულად ადამიანების მიმართ და ადამიანების კეთილგანწყობის მოპოვებას. მოსაფიქრებელი არა იმ სიახლე ამ ჩეულთან ურთიერთობის მიმართულებით? მე ვფიქრობ, რომ დიახ, ხა სრულიად გულწრფელად რომ გიპასუხოთ, მე გითხარით, ჩემი ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესი რა არის? ეს არის, რომ მართლაც ჩვენ უნდა ვიფიქროთ ძალიან სერიოზულ სტრატეგიულ კომუნიკაციაზე, როგორ დაუპირისპიროთ ამ პროპაგანდას, რა უნდა უთხრათ ადამიანებს, რომ ის ელემენტარული აბსურდული, როგორც გითხარით, ძალიან ესეთი თითქოს ზედაპირული, მაგრამ ეს ადამიანების რაღაც შიშზე, ქვეცნობიერ შიშებზე მოქმედებს, ხო, ეს სიმებს ეხება. გახსოვს თქვენ ალბათ გარეჯი საქართველოა ეს პროექტი, ეს მთელი წინასაარჩევნო კამპანია და შემდეგ ორმხრივ ურთიერთობებში ამდენჯერ იყო, ასე ვთქვათ, ორმხრივ ურთიერთობებში შეხვედრები და ასე შემდეგ ჩვენს მეზობელთან და ერთხელ არ გაუკეთებია საჯარო განცხადება, რა არის ახლა, აი ვთქვათ, ამ ისტორიულ კონტექსტში რაღაცა საქართველოს პოზიცია იმის შემდეგ და ეხლაც, როდესაც მთელი ესე რაღაცა ეს ივანიშვილის ქვაფში, ეს პროპაგანდისტულ ქვაფში მოიხარშა ყველა ევროკავშირი, ანტიდასავლური გზავნილები, რომელსაც ავრცელებდნენ, მე ეს რაღაც უკრაინის ხელისუფლება, ოპოზიცია, ყველა ყავთ ერთად ესე ჩაყრილი და რაღაცნაირად ესე ურევენ შემდეგ და გამოედინება ეს ტოქსინები და ადამიანებს წამლავენ. ამ დროს თავარი მათი ამოცანა რა არის, იცით, რომ ძალაუფლება ამით შეინარჩუნონ და ყველა ესეთი ავტორიტარიზმისკენ მიდრეკილი ხელისუფლებები ესე ინარჩუნებენ ძალაუფლებას. ჩვენ განანახი გვაქვს ეს, ხო, ეს მაგალითად ორბანმა მოახერხა ეს, როდესაც ოპოზიცია დაამარცხა არჩევნებში და ეს იყო სწორედ აი ზუსტად ეს გზავნილები ქონდათ. ანუ მე ვამბობ და საუბრობ იმას, რომ ჩვენ ადამიანებს უნდა უთხრათ სიმართლე. ეს სიმართლე, როგორც რუსული კანონმდებლობის მიღების შემთხვევაში, უნდა იყოს ძალიან ესეთი მწვავე, მარტივი, ადვილად აღსაქმელი და როგორც მოხდა მაგალითად, როდესაც ამ კანონმდებლობის უკან წაღება მოუწიათ და კონკრეტულად ეს იყო ძალიან დიდი დიაპაზონი ადამიანების მოქმედების, არასამთავრობო სექტორის, პოლიტიკოსების, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, რომლებმაც წინასწარ აი პირდაპირ თქვეს, რომ
ყველას დაეკისრება ინდივიდუალური პასუხისგებლობა, ვინც საქართველოს ევროატლანტიკურ ინტერესებს საფრთხის ქვეშ დააყენებს და მე ვფიქრობ, რომ ესეც ხდება, ხო? ანუ ეს ადამიანები, ვინც ახლა ამბობს, რომ ყველა ფერზე წამსვლელები არიან, ყველა მიმართულები შეუძლია უზურპაცია მოახდინონ ხელისუფლების, იმიტომ რომ ძალაუფლებაში დარჩეს ივანიშვილი და მისია ეს ადამიანები, ვისაც რაღაც კონკრეტულად მისი ინტერესი აქვს და მათი ინტერესი აქვს საკუთარი კლეპტოკრატიული, აი ამ ადამიანებმა ეხლა წარმოაჩინეს ზუსტად ის, რომ ევროატლანტიკური ინტერესები ჩვენი არის დაზიანებული, ჩვენი სტრატეგიული ინტერესები და პრემიერ-მინისტრის ყველა განცხადება, რომელიც იწყება და მთავრდება მათ შორის ანტიდასავლური გზავნილებით, რაც არის ძალიან სახიფათო. ამიტომ კი მე მაგალითად ფიქრობ და მაინტერესებს ყველასთან თანამშრომლობა ზუსტად იმ კონტექსტში, როგორ აიწყოს ნამდვილად სტრატეგიული საკომუნიკაციო მთავარი გზავნილები, რაც ყველას დაარწმუნებს, გადაუწყვეტელს, გადაწყვეტილს, ქართული ოცნების ამორჩეველსაც მათ შორის, იმიტომ რომ ესენი ჩვენი მოქალაქეები არიან. მე არ ვყოფ ამორჩეველს, აი მიცხელად რომ გითხრათ, იმიტომ რომ ხა ქართულ მაუწყებლობა მიცის, რომ რაღაცნაირად დაყოფს ხოლმე. მე ნამდვილად არ ვყოფ, იმიტომ რომ ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან და მათი შვილებიც, რა თქმა უნდა, იმსახურებენ ევროპულ საქართველოსში ცხოვრებას და ნატოში ინტეგრაციას. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს არის მთავარი საზრუნავი ჩვენი დღეს და არა კონკრეტულად რაღაც მოკლე პოლიტიკური განცხადებები და მე ამაზე კომენტირებები. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. ხატია დეკანოიძე, პარლამენტის დამოუკიდებელი წევრი, პასუხობდა მომამბის შეკითხვებს.